მოგესალმებით გოგა TV-ს სამი ზოდიაქოს ნიშანი, რომლებიც მთელი ცხოვრება ანგელოზის მფარველობის ქვეშ არიან. მაშასე ტყუპები, მას ყველაფერი ადვილად და მარტივად გამოსდის, სხვები კი მის წარმატებას მხოლოდ გაკვირვებული უყურებს. მთელი ფოკუსი იმაში მდგომარეობს, რომ მას შეუძლია საჭირო დროს საჭირო ადგილას აღმოჩნდეს. Ქალწულის ნიშნის ყველა წარმომადგენელი ძალიან შრომის მოყვარე, ორგანიზებული და წესების დაცვის სურვილით არიან სავსე. ალბათ ამ მიზეზით მათ განსაკუთრებული მადლიერების იმედი უნდა გქონდეთ. გარდა ამისა, მას მეექვსე გრძნობა კარგად განვითარებული აქვს. ამის წყალობით მგრძნობიარე და კონფლიქტურ სიტუაციებს თავს არიდებს. ზოდიაქოს ყველაზე პოზიტიური ნიშანი კი მშვილდოსანია, ასე რომ მას მართლაც სულ უმართლებს ნებისმიერი ოცნების განსახორციელებლად. მაქსიმალური ძალისხმევის გაწევა საერთოდ არ სჭირდება, ამის გარეშეც ყველაფერს აღწევს. პრობლემების ან კონფლიქტური სიტუაციის დროს მას ახლობლები და ნაცნობები ყოველთვის ეხმარებიან. Მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.